Болу ертиц из гамовлобаши сакартвелоши мица сакутребаши 200000 мамокалаке дайрегистрира. Монацемებს საჯარო რეესტრი აქვეყნებს. Მიწყების ცნობით დღეს მდგომარეობით შესაბამის კომისიაში 16000 მეტი განაცხადია შესული, აქედან 8000 შესწავლის პროცესშია. 72000 განაცხადზე კი უფლების დამდგენი დოკუმენტაციების გამოძიება მიმდინარეობს. Мицис регистрации сахимцепо реформа 2018 წლის 1 ივლისამდე გრძელდება. Მოქალაქეებს შეუძლიათ მიმართონ იუსტიციის სახლებს, საჯარო რეესტრის ტერიტორიულ სამსახურებსა და საზოგადოებრივ ცენტრებს. იუსტიციის სახლის ცხელხაზზე შესაძლებელია საინფორმაციო მომსახურების მიღებაც. Мокалаки мунда дацерос мхолод ганцхадеба, унда мимартос марегистрирებელ органос, წარმოადგინოს აზომვითი ნახაზი მიწის ნაკვეთის და ამის შემდეგ უკვე რეგისტრატორი მოქალაქის ნაცვლად იწყებს მიწასთან დაკავშირებით ყველა აუცილებელი დოკუმენტაციის მოძიებას, სისტემატიზაციას და ამ დოკუმენტაციის მოძიებას და რეგისტრაციას სრულიად უსასყიდლოა თითოეული გამცხადებლისთვის და ამისთვის მათ არ უწევთ დამატებითი ხარჯების გაწევა. Მიწების რეგისტრაციის სახელმწიფო რეფორმის ფარგლებში მნიშვნელოვანია სადაო საკითხების მარტივად გადაწყვეტის მცდელობა სანოტარო მედიაციის მეშვეობით. Დღეის მდგომარეობით უკვე 300-ზე მეტი სადაო საქმე გადაწყდა მხარეთა შორის მორიგებით.